მოგესალმებით მეგობრებო, იპოთეკური სესხი გავაკეთეთ და ჩვენც ვიყიდეთ დრაკონის ხილი, ვიზე ნაკლებები ვართ ჩემო კარგო. მღვდისწყალობით კიდევ ბევრ რამეს შევძლებთ ცხოვრებაში. ახლა უნდა გავსინჯოთ ერთად ეს დრაკონის ხილი და ვნახოთ როგორი იქნება. ნეტა წითელია თუ თეთრი? შენი აზრით? თეთრი. ახლა გავსინჯოთ. კაი, ერთი შენ დაიჭირე. კოვზი აიღე. ძალიან მაინტერესებს რო იგიჟებთ თავებს. რა არის ეს დრაკონის ხილი? ისე. აბა. გამოჩნდი. მე არაფრის გემო არ აქვს. წყალი. მე არ ცოტა გემო. მაგრამ შეყოლა იცის. ერთი კივის ისინი უყარია. და ცოტა კივის გემო აქვს ძალიან. კივის კურკები აქვს. ხო, და მაგას ვამბობ. და ბოლოკის სუნი გარედან. დიდი არაფერი. რატო ავიღეთ სესხი ამისთვის?